დღეს დავიწყეთ ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი ხელნაწერთა ინსტიტუტთან ერთად. ჩვენ ჰონორარი გამოვყავით თავდაცვის სამინისტრომ იმ ახალგაზრდა მკვლევარებისთვის, რომელიც დამატებით სრულფასოვნად შეისწავლიან ჩვენი წარსულის და ძალიან მდიდარი წარსულის საბრძოლო გამოცდილებას. ჩვენ გვინდა, რომ ეს, რაც შეიძლება მეტი ახალგაზრდა ჩაერთოს ამ პროცესში და საერთოდ საზოგადოებაში კარგად გახდეს ცნობილი, თუ რამხელა მიღწევები ჰქონდა სამხედრო აზროვნების, სამხედრო ტაქტიკის განვითარების კუთხით ისტორიული ბრძოლების განმავლობაში შეძენილი და ასევე მთელი ჩვენი ისტორია იყო თავისუფლებისთვის ბრძოლა, დამოუკიდებლობის შენარჩუნებისთვის ბრძოლა და დღესაც საბრძოლო სული რო გამყარდეს ჩვენ საზოგადოებაში, წინააღმდეგობის გაწევის ნება რო გაიზარდოს, სწორედ ესეთი პროექტები უნდა დაფინანსდეს. აქედან გამომდინარე, ვაგრძელებთ ერთობლივ პროექტებზე მომავალშიც მუშაობას. შეიძლება ითქვას, რომ საქართველოს ისტორია ფაქტობრივად სულ ომების და ბრძოლების ისტორია, მაგრამ მიუხედავად ასეთი დიდი ტრადიციებისა, დიდი გამოცდილებისა, ჩვენთან სამწუხაროდ დღემდე არ არსებობს კარგად ჩამოყალიბებული კვლევითი მიმართულება სამხედრო ისტორიისა. არსებობს სხვადასხვა სახის გამოკვლევები, მაგრამ ისეთი სკოლა, როგორც ასეთ სამხედრო ისტორიის შემსწავლელი დღემდე არ იყო. ამ დანაკლისის შევსებას ემსახურება ეს პროგრამა. ცხადდება კონკურსი, მასში მონაწილეობის მიღება შეუძლია ახალგაზრდა მკვლევარებს, რომლებიც იმუშავებენ სამხედრო სფეროში, შეისწავლიან შესაბამის საკითხებს და ბოლოს დადებენ თავიანთ კვლევის შედეგებს და ეს ამ შედეგების პუბლიკაცია მოხდება შემდეგ თავდაცვის სამინისტროს თანადგომით. ძალიან კარგი ინიციატივა, რომელიც მოდის ხელნაწერების ინსტიტუტიდან და თავდაცვის სამინისტროდან, რომელიც წაახალისებს ახალგაზრდა მკვლევარებს, რათა საქართველოში იყოს სამხედრო ისტორია, დაიწეროს ეს დარგი, განვითარდეს, რადგანაც მე ვფიქრობ, რომ დღესდღეობით ძალიან მძიმე მდგომარეობაში ეს დარგი, სულ რამოდენიმე მკვლევარია, ვინც თავის, ასე ვთქვათ, ენთუზიაზმის ხარჯზე ცდილობს გამოიკვლიოს ესა თუ ის პრობლემა, რომელიც ჩვენ სამხედრო ისტორიაში იყო.